2012 წლის სტიქიის დროს ჩემი სახლის სახურავი ნაწილობრივ დაზიანდა. შემდეგ რეაბილიტაციას ახდენენ ყველა სახლის სახურავს, რომელიც დაზარალებული იყო და ჩემსაც გადახადეს. მოიტანეს კიდევაც ნაწილობრივ მასალა. მაგრამ რადგან ეკუთვნოდა ძეგლთა დაცვას, ამის გამო რომ პროექტი არ იყო, შეაჩერეს. და მთელი ერთი წლის მანძილზე პალატკების ქვეშ მომიწია ცხოვრება, იმიტომ რომ არ მქონდა იმის საშუალება, რომ გავსულიყავი ქირით. ეხლა უარესი მდგომარეობა აქვს, აბსოლუტურად თანდათან იშლება მთლიანად. ეს სახლი წარმოადგენს კულტურულ მემკვიდრეობას და სახელმწიფო ვალდებული იყო თავის თავზე აეღო ამ შენობის რეაბილიტაცია. თუმცა დღემდე მოუგვარებელ პრობლემად დარჩა და ამ პრობლემებთან ერთად სხვა პრობლემებიც ასევე დარჩა მოუგვარებლად. ზუსტად ეს არის მაგალითი იმისი, რომ ეს მთავრობა არის უნიათო.